ირაკლი კობზანაძე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე არის ახლა ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი, რომ მოიცალეთ ჩვენთვის. პირველ რიგში, აი ეს ძალიან ნედლი ვერსია, რომ შევაფასოთ ბიუჯეტის, ასევე ის შეფასებები ცოტა დამოუკიდებელი ინსტიტუტისგან, რაც ამ ბიუჯეტის ნედლ ვერსიას მოჰყვა და აი რა სიგნალები მიიღეს თქვენი აზრით აქედან მოქალაქეებმა და ბიზნესმა? Салами Елене, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე სამინე თქვენს მენელებს. მინდა გითხრათ, რომ თქვენ რასაც ნედლს ეძახით, ნედლი ბიუჯეტი, ეს ჩვენთვის პირველადი ვერსია ბიუჯეტის. მოგეხსენებათ, რომ თითქმის ორი კვირა საბიუჯეტო პროცესი მიდის პარლამენტში და დღეს ასე თქვა საკომიტეტო მოსვენები დავასრულეთ. Ну, ра შეიძლება ითქვას, ეს არის პირველადი ვერსია, რომლის მიხედვითაც დღეს მქონდა მე განცხადება, ფიქრობ მე, რომ მაკროეკონომიკური პარამეტრები ამ ბიუჯეტში იქნება შენარჩუნებული და თქვენ მოგეხსენებათ რა პარამეტრებიც არის. თქვენი კვალიფიციური პროგრამა კარგად ამზადებს და ალბათ საჭირო არ არის გავიმეოროთ, თუმცა თუ საჭიროა გეტყვით, რომ თუნდაც მაკრო იგივე ბიუჯეტის დეფიციტი 5.2 იქნება განსხვავებით 8.5-სა, რომელიც გადამუშავებულ ვარიანტში 2.20-ის ბიუჯეტში გვაქვს ჩვენ, და იგივე ინფლაცია და თუ მაკროეკონომიკური ზრდა, და ეს ციფრები ფიქრობ შენარჩუნებული იქნება, ხოლო სხვა პარამეტრი, სხვა ციფრი, იგივე ასიგნებებით 17 მილიარდის, მე ვფიქრობ, რომ გადამუშავებულ ვერსიაში იქნება შენარჩუნებული, იქნება შეცვლილი გარდა მაკროეკონომიკური პარამეტრებისა. რა მესიჯია? მესიჯი არის ის, რომ რაც ვალდებულებები სახელმწიფოს ჰქონდა, თავრობას ჰქონდა აღებული და გაცხადებული, პირველად ვერსიაში არის ჩადებული, მათ შორის სოციალური კუთხით. პენსიები, ხელფასები, პენსიები პენსიონერებისათვის, ყველა კატეგორიის ხელფასების და არის რიგითი ჯარისკაცებისათვის, პოლიციელებისათვის, მასწავლებლებისათვის, ამ თვალსაზრისით და გარკვეული მიმართულებებით არის იგივე ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით და გაზიფიკაციასთან და ასე ამ მიმართულებით. ანუ ის დაპირებები სოციალური კუთხით რაც იყო, ამ პირველად ვერსიაში არის ჩადებული. აი ამ მიმართულებით ეს მესიჯები ამ კუთხით ბიუჯეტში არის შენარჩუნებული და ჩადებული პირველად ვერსიაში. კი ბატონო, თქვენი კითხვაც იყო, ახლა თელარას უსმენდით ამ მიმართულებით და ვალი, ანუ ეს ერთ-ერთი მტკივნეული, მაგრამ ნუ ცხადია გასაგები კომპონენტი არის, ფიჩიც ამბობს, ამას წინათ ჰქონდათ სწორედ მათ ვებინარი კონკრეტულად საქართველოზე, რომ ჩვენ ქვეყნის ეს ვთქვათ რეიტინგის გაუმჯობესება ამ პარამეტრზე და მის წარმართვაზე დიდწილად იქნება დამოკიდებული. რა მოლოდინი გაქვთ აი ამ ვალთან დაკავშირებით? წავალ თუ არა ვალის რესტრუქტურირება? თუ შეიძლება კითხვა გამიმეორეთ? ვალთან დაკავშირებით რა მოლოდინი გაქვთ? როგორ ფიქრობთ, წავალთ თუ არა რესტრუქტურიზაციის გზით მათ შორის? მოვისმენდი ამაზე თქვენს პასუხს, რომ მე შევადაროთ ესე ვთქვათ ეს პროგნოზი. ლარი და რესტრუქტურიზაცია, მე ეს გავიგე. ხო, ლართან დაკავშირებით, ნუ ცენტრალურ ბანკს მე ჩვენ გითხეთ ესა, იმიტომ რომ ეხა ჩვენი სიტუაცია აღარა გვაქვს, რაც თუნდაც ამ წლის დასაწყისში გქონდა, როდესაც ვალის მოცულობა, მთლიანი ვალის მოცულობა მთლიანში და პროდუქტთან თქვენ მოგეხსენებათ, 40-42%-ის ფარგლებში გქონდა, დღეს უახლოვდებით 60%-იან ზღვარს კანონით დაშვებულს, თუმცა ამ გადამუშავებულ ამ ახალ ვერსიაში, რომელიც არის ანუ პირველად ვერსიაში 2 პუნქტით მცირდება და იმის გამო რომ ფლიანში და პროდუქტი გვესდება, მაგრამ ეს ერთ-ერთი რისკია ლარის დევალვაციის შემთხვევაში, ჩვენ შესაძლებელია ერთ-ერთი დაშვება. დაშვება ერთ-ერთი სცენარია, თუ ლარის გარკვეული აუშვათ დევალვაცია მოხდა გარკვეული პროცენტებით, ასეთ შემთხვევაში შეიძლება 60% გადააჭარბოს, ხო? კითხე. მე ვფიქრობ, ცენტრალურ ბანკმა ადეკვატური პასუხი გასცა იქ არის დედოლარიზაციის პროცესები და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ფინანსთა სამინისტროს და ცენტრალურ ბანკს და ყველას ერთად თავრობას მოგვიწევს ჭიდრო თანამშრომლობა მონეტარულ ხელისუფლებას, რომ დევალვაციის პროცესები არ იყოს ისეთი, რომ 60%-იან ზღვარს არ გადააჭარბოს. ნუ თუმცა
ეს ერთ-ერთი რისკია, სავალუტო რისკი, ამ მიმართულებით, რომელიც ყველგან არსებობს, ყველა ქვეყანაში და მათ შორის ჩვენთანაც, სადაც დოლარიზაციის მაღალი კოეფიციენტი არის. ხოლო რაც შეეხება რესტრუქტურიზაციას, მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ რესტრუქტურიზაცია დაგვჭირდება. ამ პროექტშიც არის ჩადებული, თქვენ იცით, რომ ჩვენ ევროობლიგაციების გასტუმრებას იწყებთ, ყოველ შემთხვევაში ამ ვერსიაში ასე არის ჩადებული, ხო, რომ არანაირი რესტრუქტურიზაციის ნიშნები არ არის, იმიტომ რომ ნებისმიერი სესხი, რომელსაც ეხლა სახელმწიფო იღებს, ფინანსთა სამინისტრო იღებს, ის არის გრძელვადიანი 10-დან 25 წლამდე ვადით, როგორც მინიმუმ და დაბალ პროცენტიანი, და ყველა ნებისმიერი სესხი, რომელიც თუნდაც ჩვენ ეხლა გვაქვს, მისი გასტუმრების ვადა იწყება 3 წლის შემდეგ, 3 წელი და შემდეგ, 3 წლის შემდგომ. ამიტომ არანაირ რესტრუქტურიზაციაზე დღეს საუბარი არ არსებობს. კი ბატონო, და მაშინ ბოლო კითხვა ჩემგან დღეისთვის. დღეს ხედავთ ჩვენ, რომ აი ეს რაღაც საარჩევნო პროგრამები უფრო პრიორიტეტული გახდა, ესე თქვა, ვიდრე დაუშვათ იგივე პოსტკოვიდ გეგმაზე მსჯელობა და ასე შემდეგ. აი ქართული ოცნების პროგრამაში, ესე თქვა, რაღაც კონკრეტული რიცხვები, კონკრეტული დაპირებები ჯერჯერობით არ ჩანს. ალბათ ეს დოკუმენტი იქნება შემოთავაზებული ცოტა ხანში. აი თქვენ რომ მითხრათ, რა სპირდება ქართული ოცნება დღეს ბიზნეს გარემოს და მოქალაქეებს? ხო, ნუ რა შეეხება კოვიდს, ამასთან დაკავშირებით ახლა თქვენ მოგეხსენებათ, საბიუჯეტო პროცესი ერთსაფეხურიანი არ არის და მე ვფიქრობ, ამას თავრობა გამოიყენებს, ამიტომ პარლამენტში გველოდება ორი ეტაპი, ერთი რომ თავრობა უნდა დააბრუნოს ეს დოკუმენტი 5 ნოემბრამდე და ასეთ შემთხვევაში ბევრი გარკვეული ელემენტი იქნება კოვიდთან დაკავშირებით და ციფრი იქნება ჩადებული როგორც მინიმუმ, რა მოცულობის დახმარებები დაჭირდება ჯერეთი ჯანდაცვის სექტორს და მეორე თუ საჭირო ჩაითვალა ისევ დახმარებები მოსახლეობის, ჩვენს არ ვიცით. ამიტომ რა კოვიდს და ამ პრობლემებს და ამ კრიზისს პირველ რიგში ახასიათებს გაურკვევლობა, ხო? აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ თავრობა ამ და ფინანსთა სამინისტრო ამ შესაძლებლობას გამოიყენებს და კოვიდთან დაკავშირებული ხარჯები ჩადებული იქნება გადამუშავებულ ვერსიაში, რომელიც ნოემბრისთვის შემოვა. ეს ერთი და მეორე, როგორც თქვენ მოგეხსენებათ, არის რომ ბიუჯეტის დამტკიცება ზოგადად უკვე ახალ პარლამენტს მოუწევს. აქედან გამომდინარე კიდე უფრო მეტი გარკვეულობა იქნება ფინანსთა სამინისტროს, ეს თანხები ჩადებული იქნება. რაც შეეხება ქართული ოცნებას და ხელისუფლებას ჩვენსას, აქ თქვენ როგორც მე ჩემი და თქვენთან ინტერვიუს დროს ეხლა ვთქვი, ყველა ვალდებულება რაც ხელისუფლებას აღებული ჰქონდა, პირველად ვერსიაშივე არის, იგივე პენსიებთან დაკავშირებით, ხო, 200 მილიონზე მეტი ჭირდება იგივე 50 ყველა კატეგორიის პენსიისთვის ინდექსაციის კოეფიციენტით გასტუმრებას და ეს დევს ამაში, ხელფასები არის ჯარისკაცებისთვის, პოლიციელებისათვის, მასშტაბლებისათვის და სხვადასხვა ტიპის ვალდებულებისათვის, ეს უკვე დევს. აქედან გამომდინარე ეს თემები არის და რაც შეეხება ყოველს, მე ვფიქრობ, რომ უკვე მეორე ვერსიისთვის იქნება ჩადებული. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ეს იყო ირაკლი კონზანაძე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე.